რა გამოწვევები გვაქვს ტურიზმში? ახლა მამუკა ბერძენიშვილი, ტურიზმის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი, გვეწევა სტუდიაში მოგდანით მამუკა. გამარჯობათ. გამარჯობა, მადლობა მოგზანებისთვის ამ ფესტივალისთვის. ვიყავით განხები ჯგუფი, ნახეთ, შეაფასეთ, ჩვენი მაყურებელიც შეაფასებს, რა თქმა უნდა, მომზადებული სიუჟეტიდან. მოდი საუბარი ჩვენ შესავალი გავაკეთეთ, რომ ტურიზმის პოლიტიკის შესახებაც ვისაუბროთ, თუმცა რადგან ჩვენ ნახეთ ეს სიუჟეტი ფესტივალის შესახებ, ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, რა იყო მთავარი იდეა, რამაც გადაგაწყვეტინათ, რომ თქვენ გუნდს გაიკეთებინა ეს ფესტივალი? ო, ალბათ რაღაცების გამეორება მომიწევს, რაც იყო რა თქმა უნდა უკვე სიუჟეტში. ნუ პირველში კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ ამდენ დროს უთმობს აჭარის ტელევიზია ჩვენ სამ ფესტივალს და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს ხარდაჭერა. მთავარი არსი იყო ის, რომ პირველში ჩვენ მქონდა განცდა ტურიზმის ინსტიტუტში პირველ რიგში, ისევ და ისევ, იმისა, რომ საჯარო სივრცეში ბევრს ავსაუბრობდით ტურიზმის გამოწვევებზე, ზოგადად საქართველოში და არ მხოლოდ ბათუმში. ამიტომ გვინდოდა, რომ ეს ვაკუუმი რაღაცნაირად შეგვეცო, მაგრამ არ გვინდოდა, რომ ამ ყველაფერს ქონოდა ფორმალური არა საინტერესო ხასიათი. და სწორედ ამ ორი გამოწვევის წინაშე მდგარი ეს იდეა გადაიქცა ამ პროექტად, რაც უკვე ნახეთ. მამუკა, მსგავსი სახის ფესტივალებს ტურიზმის დეპარტამენტიც აკეთებს. თუმცა თქვენ გადაწყვეტეთ, რომ ცალკე გაგეკეთებინეთ. ეს იყო რაღაცა თანამშრომლობა, დახმარება ტურიზმის დეპარტამენტზე, თუ თქვენ ცდილობდით, რომ რაღაც გეთქვათ განსხვავებული, რასაც ვერ აკეთებენ ისინი? Ну, ყველაფერი რაღაც დოზით თქვენი კომენტარიდან, ასე ვთქვათ, იყო ამ ყველაფრის მიზეზი. პირველ რიგში ჩვენ გვინდოდა გვეჩვენებინა ყველასთვის ის, რომ ამ პროცესში კერძო სექტორიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ არ უნდა ველოდოთ ყოველთვის სახელმწიფოსგან გადმოდგულ ნაბიჯს, იმიტომ რომ სახელმწიფო ამ თამაშში მარტო ძალიან ცოდო იქნება, ესე ვთქვათ. მამუკა, მანდ სახელმწიფოს როლზე ვსაუბრობდით და კომპეტენციების განაწილებასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე გულისხმობ ავტონომიური რესპუბლიკა და ცენტრალური მთავრობას შემდეგ და მთავრობა დგას უკვე ჩვენ უკან კანონმდებლობით. კანონმდებლობაზეც რო ვისაუბროთ, ტურიზ აი კანონმდებლობა, საგადასახადო შეღავათები, აი რამდენად სამახალისებელი ექნება მოქნილ კანონმდებლობას ტურიზმის განვითარებისთვის და სად გვაქვს ყველაზე დიდი ჩაღმავებები, რომელსაც ამოფსება სჭირდება? კი ბატონო, დავასრულებ პირველ კითხვაზე იდეას და შესაბამისად გვინდოდა, რომ ჩვენი იდეის ირგვლივ კერძო სექტორი გაერთიანებულიყო და როგორც აღმოჩნდა საბედნიეროდ ისინი ძად იყვნენ ამ ყველაფრისთვის და ჩვენ ამით ესე ვთქვათ ერთის ხრივ დავინახეთ, რომ კერძო სექტორიც მზად არის ეს პროცესები და ამ პროცესებში შეიტანოს წვლილი ისეთი, როგორც შეიძლება ამ შემთხვევაში სპონსორობით გამოიხატება და რაღაც კონკრეტული თანხით, მაგრამ საბოლოო ჯამში ის ქმნის მსგავს პლატფორმებს, რასთანაც შეხება ქონდა ამ რამოდენიმე ამ გასული დღების განმავლობაში. თუმცა მეორე მხრივ სახელმწიფოც იყო ჩართული, ტურიზმის დეპარტამენტი იყო ერთ-ერთი პარტნიორი და ისინი სხვადასხვა საკითხებში ძალიან დაგვეხმარნენ. რაც შეეხება კანონმდებლობას, დიახ. კანონმდებლობა იყო უპირველესი ინტერესის საგანი ამ ღონისძიების და ამიტომაც ის იყო პირველი განხილვის თემაც და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მდგრადი განვითარება ტურიზმის დგას გამოწვევის წინაშე ზოგადად საქართველოში და ამ მდგრადობას ყველა მერთად ჩვენ უნდა შევძინოთ, შევიტანოთ წვლილი ამ მდგრადობაში. ამიტომ კანონმდებლობა ამ ნაწილში არის უპირველესი რამ, რომელიც ძალიან მოგძველებულია, უკვე არაერთხელ განმეორდა ბოლო რამოდენიმე დღის განმავლობაში, ის არის 18 წლის თუ 19 თუ არ ვცდები უკან მიღებული და შესაძლოა მაგრამ თქვენ გამოცდილება თან მუშაობის ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყავით. ეხლა უკვე რაღაც გარედან უყურებთ ამ პროცესს და თან ეხლა საუბრობთ კანონმდებლობაზე. მოდი უფრო დეტალურად უთხრათ რაღაც მაგალითებით, აი რაში არის ხარვეზი, რასაც ჭირდება ძალიან სწრაფად გამოსწორება, რომ ხელი შეუწყოთ ბიზნესს, ხელი შეუწყოთ ტურიზმის დარგში მოღვაწეს სხვა ადამიანებს და რაღაც უფრო სწრაფად განვითარდეთ. ან რატო არ იცვლება საერთოდ ეს კანონმდებლობა? ანუ პირველ რიგში ცოტა ზოგადი განმარტება იქნება, მაგრამ მნიშვნელოვანია, კანონი უნდა საუბრობდეს იმაზე, სახელმწიფოს რა პოლიტიკა, რა პოზიცია უკავია ამ პროცესში. ეს არის რეგულირების, სრული დერეგულირების თუ ნაწილობრივი რეგულაციის. მეორე მხრივ, თუ კონკრეტულ მაგალითებზე ვილაპარაკებთ, მაგალითად, იქ არ არის განმარტებული ისეთი მნიშვნელოვანი ტერმინები, რომლის ირგვლივაც რეალურად სახელმწიფო პროექტები და პროგრამები, ესე ვთქვათ, კონცენტრირდება და ხორციელდება. მაგალითად, რას გულისხმობ? მაგალითად, ეს არის ტრანზიტორი, რომელსაც ხშირად ვიყენებთ, ვიზიტორი, რომელსაც ხშირად ვიყენებთ, იგივე მაისტურიზმი, აგროტურიზმი,
ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ტერმინებზე თუ ჩაღრმავდებით, მაგალითად მე ისევ ტურიზმის დარგის თანამშრომლებისგან გამიგია, რომ უხერხულობას ქმნის მაგალითად, როცა არ არის სიტყვა სანატორიუმი ნახსენები. სანატორიუმი, იმიტომ რომ უცხოელ ტურისტებს, ვინც სარგებლობს სახელმწიფო დაფინანსებით სანატორიუმებში დაისვენონ და გამაჯანსაღებელ ადგილებზე დაისვენონ, ჩვენ არ გვიწერია ეგეთ, მაგალითად წყალტუბო არ არის სანატორიუმი, წყალტუბოში ჩვენ გვაქვს სასტუმრო, საირმე არ არის მოხსენებული როგორც სანატორიუმი. ანუ ესეთი მსგავსი პატარ-პატარა ჩანაწერები არ არსებობა, რამდენად ქმნის ესეთ უხერხულობას და ან ხელს უშლის გრადობას. ესე თქვა და ნუ აიშენებს სახელმწიფო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სახელმწიფო, მაგრამ ამ შემთხვევაში კერძო სექტორის გარეშე ამ პრობლემის გადაჭრა, რა თქმა უნდა, რთულია, სახელმწიფო მარტო ამას ვერ მოიფიქრებს. დიახ, ხომ უკვე ასევე ხშირად გვესმის, აუცილებლად მოვისაუბროთ ამ ფაქტზეც, ეს ეხება ტურისტების დათვლას. ხშირად თავს ვიწონებთ, ვამბობთ 2 მილიონი ტურისტი. 2 მილიონი ასე შემდეგ, მოკლედ. ინციდენტს ვასახებთ, თუმცა იქ ჩაშლის თვალსაზრისით შენ თვითონვე ახსენეთ, თქვენ თვითონ ახსენეთ ვიზიტორი, ტრანზიტორი, რომელიც შეიძლება ჩავთო თქვა ერთი დღით შემოვიდა, გავიდა, საერთოდ არ დარჩა. აი ამ მიმართულებით რანა ბიჯები უნდა გადაიდგმას, როგორ რა უნდა გაკეთდეს თქვა, მეთოდოლოგია უნდა შეიცვალოს, კვლევების მეთოდოლოგია, თუ თქვა რაიმე სხვა ტიპის ამ შემთხვევაში უნდა სხვანაირად დავითვალოთ ეს მაჩვენებლები. აი რა უნდა გაკეთდეს, იმით რომ რეალური სურათი და ხელშესახები სურათი მივიღოთ. ამ შემთხვევაში წოების წინაშე დგას რეგიონები და კურორტები ზოგადად საქართველოში. ზოგადად საქართველო როგორც ესეთი დამოუკიდებელი ქვეყანა დესტინაცია ითვლის ტურისტებს კარგად საზღვრის კვეთის მონაცემების შესაბამისად. დიახ. და კარგად შეუძლია განასხვავოს ვინ არის ტურისტი, ვინ ტრანზიტორი და ვინ ვიზიტორი და ეს ციფრები ეჭვს არ იწევს, მაგრამ ჩვენ უკვე გამოწვევებს ესე თქვა ვეჯახებით, მაშინ როცა მაგალითად ბათუმთან ან აჭარასთან გვაქვს საქმე. შესაბამისად აქ განსაკუთრებული ნაწილი მოდის იმაზე, რომ მაგალითად ჩვენ გვაქვს კვარტალური აღრიცხვიანობა საქსტატის მიერ, მაგრამ მეორე მხრივ არ გვაქვს ყოველთვიური განაწილება ტურისტების ნაკადისა, მაგალითად ბათუმში. საქსტატი კი ბატონო საუბრობს აჭარაზე, მაგრამ დამოუკიდებლად ქობულეთზე, მაგალითად სარბზე, მაგალითად ბათუმზე ვერ საუბრობს ერთმნიშვნელოვნად სტატისტიკის ჭრილში, რაც ჩვენთვის რა თქმა უნდა გამოწვევა არის და ამ ყველაფერს დაძლევა უნდა. მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ ყავს არარეგისტრირებული განთავსების ობიექტები, ისეთი როგორცა სხვადასხვა გაქირავების საშუალებებით გაქირავებადი ბინები, სახლები, ოთახები თუ ასე შემდეგ, სადაც ბევრი ტურისტი ჩერდება, თუმცა მათ შესახებ ინფორმაცია ნაკლებად გვაქვს. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში დაგეგმარებას უშლის ხელს და ამისათვის ჩვენ აუცილებლად ჭირდება კანონმდებლობა და კანონმდებლობა უნდა გვიბიძგოს იმისკენ კარგი გაგებით, თუ როგორ უნდა დარეგულირდეს ეს სხვადასხვა სერვისის მომწოდებელი ტურიზმში და ეს არ ეხება მხოლოდ განთავსების ობიექტებს, ეს ეხება მაგალითად გიდებს, ტუროპერატორებს, სატრანსპორტო საშუალებებს, რომლებიც ტურისტებს ემსახურება. ჩვენ რეალურად საერთოდ არ გვაქვს ბაზა სახელმწიფოს ისეთი, სადაც გვაქვს ბაზა, მაგრამ მაგალითად ტურიზმის დეპარტამენტი ხვეწნის რეჟიმში, მეგობრული ურთიერთობის რეჟიმში თუ ასე შემდეგ ამას ახერხებს და კარგია რომ ამას ახერხებს, იმიტომ რომ სხვა ამას ვერც გააკეთებდა სამწუხაროდ. და რაღაც დოზის ბაზა ტურიზმის დეპარტამენტში არის, მაგრამ ეს არ არის სრულყოფილი და ერთმნიშვნელოვანი სურათი და ჩვენ მინიმუმ ვამბობთ, რომ ამ ჩვენს კვლევაში კანონის დებლობის შესახებ და ამ კანონშიც ასევე უნდა იყოს ეს განსაზღვრული, რომ ყველა სუბიექტი, რომელიც აწოდებს სტუმარმასპინძლობის ინდუსტრიას თავის სერვის, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რამდენ ნი არიან ისინი და რა კატეგორიის. რაც დღეს ჩვენ არ ვიცით და მხოლოდ ამის შემდგომ ჩვენ უნდა დავიწყოთ ლაპარაკი იმაზე, ამ ადამიანებს ჭირდება რეგულაცია, არ ჭირდება რაღაცაში დახმარება, ჭირდება თუ არ ჭირდება. თუმცა გადასახადებთანაც და ვთქვათ, ბევრ პრობლემასთან გვაქვს მაგ შემთხვევაში სახე, როდესაც არის შემთხვევაში არ ხდება ბჭყალებში გამოჩენა საკუთარი საქმიანობის, თუნდაც ბინების და ოთახების გაქირავების კუთხითაც ბევრი გამოწვევა ამაზე, მოკლედ ფართოდ ისაუბრენ აი ამ ტურისტებზე. მამუკა, თქვენ ახსენეთ რამდენიმე აქტორი ამ პროცესის, რასაც ქვია ტურიზმის ინდუსტრიის განვითარება, ხო? ბიზნესი არის ცალკე, არის სახელმწიფო, არის სააგენტო, ტუროპერატორები, მომხმარებელი და ასე რამდენიმე მიმართულებით შეგვიძლია ხელი დავადოთ ვინ რას აკეთებს ან ვერ აკეთებს, ხო? აი თქვენი აზრით, აი ამ ჯაჭვში გამწევი ძალა ვინ უნდა იყოს, ვისაც პასუხს მოვთხოვთ საბოლოოდ, რომ რაღაცები დანარჩენები ვერ გაკეთდა, იმიტომ რომ ძირითადად ხარვეზებს ხედავთ ხოლმე მაშინ, როცა უკვე სეზონი იწყება და რაღაცა ხანდახან ძალიან მარტივ და სულურ შეცდომებს ვაწყდებით. ვინ არის გამწევი ძალა აი ამ ამბავში? ამ შემთხვევაში
ალბათ თუ ძალიან დაუკონკრეტდებით და დეტალებამდე ჩავალთ და რაღაც საწყისებამდე მივალთ, მაინც შეიძლება სახელმწიფომდე მივიდეთ და სახელმწიფო ორგანოებამდე, რომელიც პოლიტიკის გამსატარებელი ამ კუთხით, მაგრამ არასწორი იქნებოდა ვთქვათ, რომ ეს მხოლოდ მათი ვალია, იმიტომ რომ არსად დედამიწაზე არ არსებობს განვითარებული ტურიზმის ინდუსტრია, კერძო სექტორის და მათი უშუალო აქტიური ჩართულობის გარეშე. შესაბამისად, შეიძლება რაღაცა სახელმწიფო ვერ ხვდებოდეს, ეს შეიძლება იყოს სისტემური ან კონკრეტული ადამიანური რესურსების მიერ ვერ გააზრებული საკითხი, რომ ანუ იმ ადამიანებს, რომლებიც იქ მუშაობენ, მაგრამ სწორედ ამიტომ არსებობს კერძო სექტორი, რომელიც პირველ რიგში თავის ინტერესებს უნდა იცავდეს და სახელმწიფოს უნდა გზავნიდეს სწორ მესიჯებს. თუმცა აქვე უნდა გითხრათ, გითხრათ აუცილებლად და რაღაც ნაწილობრივ ჩემი აზრით გამოთქვა, რომ როცა მასშტაბურ პროექტებზე ვსაუბრობთ, ხო, ამ შემთხვევაში ალბათ რაღაცა ძალიან ძნელია, რომ კერძო სექტორის ვალდებულებებზე და პასუხისმგებლობაზე ისაუბრო, იმიტომ რომ პირდაპირ რაღაცა პოლიტიკური გადაწყვეტილება არის ამ პროექტების განხორციელება. აი, გრძელვადიან პერსპექტივაში რამდენად სწორია ეს მიდგომა მასში, როცა თან გრადი ტურიზმის განვითარებაზე ვსაუბრობთ? ანუ უფრო კონკრეტულად რას გულისხმობთ, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება ახლმე ერთადათ აი მასშტაბური ტურისტული პროდუქტების შექმნა და განხორციელება და ამას გულისხმობთ. შესაძლებელი იყოს რეკლამი, რომლებზეც 100,000-ობით ლარი ხარჯება, თუმცა ეს გაწეული დანახარჯი ამდენ უკრადე უგებას იძლევა თქო ქვეყნის ეკონომიკაში. ანუ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა სახელმწიფო პირდაპირ მნიშვნელოვნად პასუხისგებელია, რომ ამ პროცესში გაითვალისწინოს კი არა და ჩართოს კერძო სექტორი. რა თქმა უნდა, ცუდია, რომ დიდი დოზებით კერძო სექტორის პოზიციის ჩართვა იგივე სარეკლამო კამპანიების დაგეგმვისას არ ხდება სამწუხაროდ. და კვლევები ხორციელდება სამწუხაროდ რაღაც. კვლევები ნაკლებად, კვლევებიც ნაკლებად. იგივე მასშტაბური პირობითად ხა ჩვენ გვესმის ხანდაზმული ტურისტების მოზიდვის პროექტების შესახებ, მაგრამ რის საფუძველზე მოხდა ეს? ან პირობითად მე წარმოდგენა არ მაქვს. მაგალითად, ამ გადაწყვეტილების მიღება როგორ გასაგები და ასეთი რაღაცები. რადგან ჩვენ უნდა ვისაუბროთ აქტიურად და ამ პლატფორმის ტურისტების საშუალებით ჩვენ გვინდა ეს გავაკეთოთ. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ საკითხზე ჯერ უნდათ ისაუბრებენ ჩვენ ქვეყანაში ერთ-ერთი პლატფორმა ტურისტერი და ვთქვათ, ბევრი პლატფორმა დაემატება ამ ყველაფერს. მადლობას მოგხსენებთ. ძალიან ბევრი კითხვა დაგჭირდა და სასურველის სტუმარი ხართ აი ამ კითხვების საპასუხო, თუმცა ჩვენ ახლა უნდა დაგემშვიდობა სამწუხაროდ. მამუკა ბერზენიშვილი, ტურიზმის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. მამუკა, შეგიძლიათ აი. მადლობა დიდი. ძალიან კარგად ზანდებოდეთ. კარგად ზანდებოდეთ. ძალიან დიდი მადლობა.